რუსთავი 2, იმედი, საზოგადოებრივი, მაუწყებელი, მეცხრე არხი, კავკასია, მაესტრო და რეალ ტივი. ეს იმ ტელეკომპანიათა, ჩამონათვალია, რომლებზეც პირველი, ივლისიდან არჩევნების დასრულებამდე მედია მონიტორინგი ანხორციელდება. დაკვირვების მიზანი მედიასივრცეში არსებული პრობლემების გამოვლენაა კვლევას ჟურნალისტური ეთიკის, ქარტიისა და სლოვაკური კომპანია მემო 98-ის წარმომადგენლები ჩაატარებენ. პირველი ივლისიდან არჩევნების დასრულებამდე საქართველოს ტელევიზიებს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის მონიტორები დააკვირდებიან. მათ მომზადება სლოვაკური კომპანია მემო 98 სპეციალისტებთან გაიარეს. მონიტორინგის მიზანი სახის არჩევნო გარემოს შექმნაა. დაკვირვება 11 ტელეკომპანიაზე მხოლოდ პრაიმ ტაიმში 19-დან 24 საათამდე მოხდება. ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი მაყურებელი იყოს სწორედ მაღალ ეთიკური ჟურნალისტიკის მომხმარებელი და შესაბამისად მისი ინფორმირებულობის ხარისხის გაიზარდოს ეთიკური ჟურნალისტიკის კვალობაზე. მხოლოდ ასეთ მოხალაქეს შეუძლია მერე მივიდეს არჩევნებზე და გააკეთოს ინფორმირებული არჩევანი. ჩვენს მიერ შერჩეული 6 მონიტორი დააკვირდება არა მარტო ფორმალურად კანონის მოთხოვნების დაცვას, არამედ მაუწყებელთა ქცევის კოდექსის სტანდარტების დაცვას მედია საშუალებების მიერ. და ეს იქნება უფრო ღრმა და უფრო ანალიტიკური, ვიდრე რაღაც ფორმალური და მარტივად ბალანსის დათვლა. დამკვირვებელთა თქმით, კვლევის მიზანი სატელევიზიო ბაზარზე არსებული პრობლემების შესწავლა და მათ მოსაგვარებლად გზების პოვნაა. ერთიკის ქარტიის პარტნიორი ამ პროექტში არის სლოვაკური ორგანიზაცია მემო 98, რომელიც დაგვეხმარნენ მეთოდოლოგიის შედგენაში, ასევე ტრენინგები ჩაუტარეს მონიტორებს, მაგრამ მონიტორინგს განახორციელებს 6 ქართველი მონიტორი და შედეგები გამოქვეყნდება ყოველ ორ კვირაში ერთხელ და წინასაარჩევნო პერიოდში ყოველ კვირაში ერთხელ გამოქვეყნდება საჯაროდ ეს შედეგები. მხოლოდ აი ასეთი კვლევების შედეგად შეგვიძლია დასაბუთებულად მსჯელობა იმის შესახებ, თუ რა ტენდენციები შეიმჩნევა თითოეულ მედია საშუალებაში და რა სიმპათიები შეიმჩნევა ამა თუ იმ პოლიტიკური ძალის მიმართ. ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის წარმომადგენლები პირველ ეტაპზე მონიტორინგის შედეგებს საზოგადოებას ორ კვირაში ერთხელ, ხოლო არჩევნების თარიღის გამოცხადებიდან ყოველ კვირას გააცნობენ. მედია მონიტორინგი წინასაარჩევნო პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე ძალიან დიდი როლი აკისრია მას. გამომდინარე იქედან, რომ მედია მონიტორინგის შედეგად პრაქტიკულად იდება სურათი თუ როგორია ქვეყანაში მედიის დამოუკიდებლობის და პროფესიონალიზმის ხარისხი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. რუსთავი 2, იმედი, საზოგადოებრივი, მაუწყებელი, მეცხრე არხი, მაესტრო, კავკასია და რეალ ტივი. ეს იმ ტელეკომპანიათა ჩამონათვალია, რომელზეც 1 ივლისიდან ჟურნალისტური ეთიკის ქარტიისა და მემო 98-ის მონიტორინგი დაიწყება.